უფლება და თავისუფლება. მოგესალმებით, ეს გახლავთ გადაცემა უფლება და თავისუფლება. მე ვარ მედეა იმერლიშვილი და გამოწვევი გადაცემას თქვენთვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობაზე და საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტზე. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან ბატონი ზურაბ სანიკიძე, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ბატონი ლიკასი დამონიძე, გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ანალიტიკოსი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს. მობრძანებისთვის ტელეფონის ნომერს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ასმსმენელს 240-42-92, 240-41-92. შეგიძლიათ დარეკოთ და დაუსვათ შეკითხვა ჩვენ სტუმრებს ამ თემასთან დაკავშირებით, ან გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრება. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობაზე საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტზე. 24 იანვარს საქართველოს მთავრობამ ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი დაამტკიცა და დღეს სწორედ ვისაუბრებთ იმაზე, რომელ კანონებს ეხება ეს ცვლილებები, რა იყო ამ ცვლილებების მიზანი, რით იყო განპირობებული ამ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტის მომზადება და რა იყო, რა არის ის ძირითადი მიმართულებები, რომლებსაც შეეხება ეს ცვლილებები. დავიწყოთ მაშინ საუბარი, ბატონო ზურაბ, მე რომ აღარ გამგრძელ და საუბარი ჯობია თქვენი ლაპარაკოთ ამ ცვლილებებზე. რით იყო განპირობებული ეს ცვლილებები, რა მიზანს ისახავს და რა არის ის მთავარი მიმართულებები, რასაც მოიცავს ეს პაკეტი? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. პირველ რიგში გილოცავთ ცოტა ხნის წინ ევროპარლამენტმა განჯი უღარა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას საქართველოსთვის. ალბათ მნიშვნელოვანი რომ აღნიშნოთ ვიზა ლიბერალიზაციას და უჯერეს მხარი. გმადლობთ. ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა საქართველოსთვის ევროპისგან მიმავალ გზაზე და ევროინტეგრაციის კუთხით. რაც შეეხება ჩვენ ცვლილებებს, მოკლედ მოგახსენებთ რამ განაპირობა ამ ცვლილებების შემუშავება და შემდეგ ალბათ მოგვეცემა საშუალება უფრო სიღრმეებში ვისაუბროთ. საქმე ეხება სტამბულის კონვენციას, ოჯახში ძალადობასა და ქალთა ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის წინააღმდეგ სტამბულის კონვენციას. საქართველო აპირებს ამ კონვენციის რატიფიკაციას, ანუ მთავრობის სხდომამ, როდესაც თქვენ ახსენეთ, დაამტკიცა რატიფიკაციის შესახებ აქტი და ასევე ერთხმად დაამტკიცა ის საკანონმდებლო ცვლილებები, რაც იუსტიციის სამინისტრომ შეიმუშავა. საკანონმდებლო ცვლილებები ეხება დაახლოებით 20-მდე კანონში ცვლილების შეტანას გულისხმობს. და მთავარი არსი არის ქალთა ძალადობის წინააღმდეგ დაცვა, შესაბამისი მექანიზმების შემოღება და ზოგადად არ მხოლოდ ქალთა, არამედ ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა და ძალადობის პრევენცია. რაც შეეხება იმ საკითხს, თუ რამ განაპირობა ამ ცვლილებების შემუშავება, უპირველეს ყოვლისა განაპირობა ჩვენთან საკანონმდებლო რეგულაციების არარსებობამ, სათანადო რეგულაციების, თორე რეგულაციები არსებობს, მაგრამ საჭირო იყო ამ რეგულაციების გამოძიებება. გულისხმობამ სტამბულის კონვენციასთან შესაბამისობაში მოყვანას, ასევე არამხოლოდ შესაბამისობის მიზნით, არამედ ზოგადად, და უკვე პრაქტიკაზე გავდივართ, ანუ პრაქტიკაში არსებული პრობლემებიდან გამომდინარე, არამხოლოდ საკანონმდებლო ამ ხარვეზების აღმოფხვრამ და შესაბამისობაში ყველაფრის მოყვანამ და საბოლოო ჯამში შესაბამისი კანონპროექტების შემუშავებამ. რაც შეეხება ჩართულობის ნაწილს, ალბათ დამეთანხმებით, მნიშვნელოვანი აღნიშნო, რომ იუსტიციის სამინისტროსთან ერთად კანონპროექტზე მუშაობდა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მუშაობდნენ ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ შორის გაეროს ქალთა ორგანიზაცია, და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მათ აქტიური ჩართულობისთვის და დახმარებისთვის სრული ამ პროცესის განმავლობაში, პირველი დღიდან 2014 წლიდან დღემდე. ჩვენ მაქსიმალურად ყოველას ჩართულობით, ყოველას მონაწილეობით, ყოველას აზრის სათანადოდ გათვალისწინებით შევმუშავეთ ეს ცვლილებები, რაც უკვე როგორც მოგახსენეთ, მთავრობამ დაამტკიცა და იმედი გვაქვს ძალიან მალე იქცევა კანონად, ანუ უკვე პარლამენტი ამ ყველაფერს დაამტკიცებს. ეს მოლაპარაკებები, შემუშავების პროცესი მიმდინარეობდა სისხლის სამართლის საბჭოს ფარგლებში, უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო, რომელსაც იუსტიციის მინისტრი ხელმძღვანელობს და მასში შედიან ყველა, როგორც სამთავრობო, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ საბჭოს ფარგლებში და ზუსტად აი ამ ორი საბჭოს
ჩართულობით, ასევე იუსტიციის მინისტრის სხვადასხვა რეგიონში უშუალოდ ჩასვლით და იქ ცნობიერების ამაღლების კამპანიის ფარგლებში შევემუშავეთ საბოლოოდ ეს კანონპროექტები. ძალიან დიდი მადლობა, ვიდრე უშუალოდ შევეხებოდეთ იმ ცვლილებებს, თქვენ თქვით, რომ 20-მდე კანონს შეეხება ეს ცვლილებები. მოდით მოვუსმინოთ ლიკას, გაეროს ქალთა ორგანიზაციის როლზე, რომ მოგვითხროთ და თქვენს რეკომენდაციებზე ამ ცვლილებების პაკეტის მომზადების პროცესში. მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ სწორედ ამ თემას უთმობთ თქვენს გადაცემას. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგახსენებთ, რომ გაეროს ქალთა ორგანიზაციის მუშაობის პროგრამული ნაწილის უმნიშვნელოვანესი მიმართულება არის სწორედ მთავრობისთვის პოლიტიკისა და კანონმდებლობის დახვეწაში დახმარების გაწევა, რათა შესაბამისობაში იქნას მოყვანილი საერთაშორისო სტანდარტებთან. ამ თვალსაზრისით ევროპის საბჭოს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახის ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის შესახებ კონვენცია, ეგრეთ წოდებული სტამბოლის კონვენცია, არის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი და ადგილობრივი კანონმდებლობის მასთან ჰარმონიზაცია და შემდგომში მისი იმპლემენტაციის ხელშეწყობა არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პრიორიტეტი და ეს არის უმნიშვნელოვანესი პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შემოდის. Онда აღინიშნოს, რომ გაერის ქალთა ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, თავიდანვე ჩართული იყო ამ პროცესში. ამასთანავე განსაკუთრებით ნიშანდობლივი არის, რომ ეს პაკეტი მომზადდა თავად იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით და ამათი თხოვნით ჩვენ შევქმნით სამუშაო ჯგუფი, სადაც მოწვეული იყო ამ საკითხებზე მომუშავე ყველა ფაქტიურად არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები. მოხდა თქვათ მათგან ასე თქვათ შენიშვნების და რეკომენდაციების შეგროვება, შემდგომში იუსტიციის სამინისტროსთვის ამის გადაგზავნა. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს, რომ მართლაც მხოლოდ თბილისით არ შემოიფარგლა ეს პროცესი და იუსტიციის მინისტრის ინიციატივით და ჩვენი მხარდაჭერით გასცა დედაქალაქს და ეს კონსულტაციები, ფართო კონსულტაციები ჩატარდა ასევე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და ფაქტიურად მოიცვა მთელი საქართველო, ვინც კი მუშაობს ამ საკითხებზე, ასევე სამეცნიერო წრეების წარმომადგენლები და ასე შემდეგ. და მნიშვნელოვანია, რომ მათი მოსაზრებები იქნა გაზიარებული და შემდგომში ეს ჩვენ უკვე კომპილაცია აი ამ მოსაზრებების და რეკომენდაციების, რაც გავუზიარეთ იუსტიციის სამინისტროს, უმრალესობა იქნა ასახული სწორედ ამ პაკეტში. და აქვე მინდა აღნიშნო, დავამატო, თქვათ, აი ამ პროცესის მნიშვნელობა იქიდან გამომდინარე, რომ ზემოხსენებული სტამბოლის კონვენცია გახლავთ ამ სფეროში, თუ შეიძლება ითქვას, საუკეთესო კონვენცია, რომელიც ყველაზე მრავლის მომცველი და შორს მიმავალია, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ითვალისწინებს როგორც პრევენციულ დაცვით ღონისძიებებს, ასევე ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახის ძალადობაზე ოპერატიული რეაგირების და ამ პრობლემებზე მულტისექტორული და კოორდინირებული პასუხის გაცემის მნიშვნელობას. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. მოდით ახლა უკვე შეგვიძლია ალბათ გადავიდეთ უშუალოდ ამ ცვლილებებზე, რა იცვლება, რა არის ის ძირითადი, რა განმარტებები შემოაქვს, რა ტერმინები შემოაქვს და უშუალოდ კანონებში რა იცვლება. კი ბატონო, შეგვიძლია დავიწყოთ. მე მოკლედ დავახასიათებთ და წარმოგიდგენთ ყველაზე ძირითად ცვლილებებს, თუმცა როგორც მოგახსენით, ორი წელი მიმდინარეობდა ამაზე მუშაობა და ეს, რა თქმა უნდა, ერთი გადაცემის ფორმატი შეიძლება არც იყოს საკმარისი. უპირველეს ყოვლისა, სტამბოლის კონვენციის მთავარი მიზნიდან გამომდინარე, რაც ასევე ლიკამაც ძალიან კარგად აღნიშნა, ვიხელმძღვანელებს ბუნებრივია ამით და მთავარი რაც არის, რომ ჩვენს მიერ შემუშავებული საკანონმდებლო ცვლილებები იცავს ყველას, ყველას გულისხმობ, როგორც ქალს, ასევე მამაკაცს, მოხუცს, ბავშვს, ანუ ნებისმიერ პირს ასაკის და სქესის მიუხედავად ოჯახში ძალადობისგან. ანუ ყველა იქნება დაცული საკანონმდებლო დონეზე და რა თქმა უნდა, იმპლემენტაცია არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ამ კუთხით და შემდეგ ეტაპზე მაგნატილსაც მოგახსენებთ, რა გააკეთა და რასო აკეთებთ ამის მიმართ ამ მიმართულებით. ყველა იქნება დაცული ოჯახში ძალადობისგან, ანუ უზრუნველყოფილი და შესაბამისი დამცავი ბერკეტები შემოდის, როგორც პრევენციის საკანონმდებლო დონეზე, ასევე მასთან ბრძოლის, ასევე საკანონმდებლო დონეზე.
მეორე მნიშვნელოვანი ასპექტი არის ქალთა უფლებების დაცვა, ქალთა დაცვა ნებისმიერი სახის ძალადობისგან და აქ უკვე ცდებით არამხოლოდ ოჯახში ძალადობას, ანუ კონვენცია როგორც აღნიშნე იცავს როგორც ოჯახში ძალადობისგან პირებს ასევე ქალთა ძალადობას და ქალთა ძალადობა ქალებს ვიცავთ ჩვენ ძალადობისგან უკვე ოჯახს მიღმაც, ანუ მიუხედავად იმისა ძალადობა განხორციელდება ეს ოჯახში, ანუ შემდეგ თქვა კუჩაში, სამსახურში თუ ასე შემდეგ ნებისმიერ ადგილას ქალები იქნებიან დაცული ასევე ნებისმიერი სახის ძალადობისგან. როდესაც გულის მაპატიეთ გაწყვეტინებთ, ანუ ოჯახის გარეთ ოჯახის მიღმა ჩადენილი ძალადობის შემთხვევაშიც შემაკავებელი ორდერის ინსტიტუტის გამოყენება უკვე შესაძლებელიც გადავალდია, უბრალოდ თავარი არსი რომ აყურს მენელისთვის კარგად გავმართოთ. ოჯახში ძალადობა ეს ერთი ნაწილი, სადაც ვიცავთ ყველა პირს, ანუ არამხოლოდ გალბატონებს და ასევე ქალებს ვიცავთ დამატებით ოჯახში მიღმა ძალადობისგანაც, იგივე გამომდინარე კონვენციის, სტამბულის კონვენციის თავარი არსის და ასე მხოლოდ არამხოლოდ სტამბულის კონვენციის ჩვენ შესაძლებელში არ მიხსენებია, მაგრამ გავიცანით ბუნებრივია სხვადასხვა სახელმწიფოთა მიდგომებს, როდესაც კანონპროექტს მოამუშავებდით, ევროპულ წამყვან სახელმწიფოებს ნახეთ მათი შესაბამისი კანონმდებლობაც და ამ ყველაფრით ვიხელმძღვანელით რა თქმა უნდა შემუშავებისას ჩვენი ცვლილებებს. ანუ ქალი იქნება დაცული ასევე ოჯახში მიღმა ძალადობისგანაც. რაც შეეხება შემოკავებელ ორდერს, ვისაუბროთ შემოკავებელი ორდერის ცნებაზეც, რადგან ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება. შემოკავებელი ორდერის დღესაც გვაქვს, ბუნებრივია, მაგრამ ჩვენი ცვლილებებით იზრდება ამ კუთხით ასევე პოლიციის როლი და იზრდება შეგულისხმობ შემდეგს, თუ ადგილი ექნება შესაბამის ძალადობას და ანუ საჭირო იქნება შემოკავებელი ორდერის გამოცემა დღეს მოქმედი ნორმებისგან განსხვავებით, დღეს მოქმედ გულისხმობ, რადგან ჯერ კანონი ძალაში არ შესულა მოიხსენებათ. პოლიციის მუშაკის მიერ გამოტანილი შემოკავებელი ორდერი უკვე გამოტანისთანავე იქნება ეფექტური და იქნება ძალაში შესული და არ იქნება საჭირო სასამართლო გადაწყვეტილება განსხვავებით დღეს მოქმედი ნორმებისგან. ანუ დღეს იმისთვის რომ შემოკავებელი ორდერი იყოს ძალაში შევიდეს და იყოს უკვე ეფექტური და დაიწყოთ მისი იმპლემენტაცია, საჭიროა რომ სასამართლო გადაწყვეტილება გამოვიდეს. თუმცა ჩვენი ცვლილებებით აღარ იქნება საჭირო სასამართლო გადაწყვეტილებას დაც და უფრო მეტიც პოლიციის მუშაკის მიერ გამოტანილი შემოკავებელი ორდერი უკვე იმ წამითვე მომენტში გახდება ამოქმედებული და იქნება ძალაში შესული. ეს არ გამორიცხავს ხარების მიერ გასაჭირებების უფლებას სასამართლოში, თუ ამის სურვილი იქნება, მაგრამ ძალაში შესული იქნება უკვე იმ მომენტში. დიდი მადლობა, ჩვენს მენელი ყვავს, მოდით მოვისმინოთ შეკითხვა. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, მოგესალმებით. აი, ანუმერზე უნდა დავრეკოთ, როცა ოჯახური ძალადობა, იმიტომ რომ ჩემ ახლობელს ჰქონდა ოჯახური ძალადობა, დარეკა პატრულში და პატრულმა არავითარი რეაგირება არ მოახდინა, გაცხილება მოხდა. კიდე იყო ძალადობა, დარეკა პატრულში, ისევე გაცხილება მოხდა და აი, ანუმერზე უნდა დავრეკოთ. კეთილი, დიდი მადლობა. მოგნებრივია კონკრეტული საქმის ევროპასუხობ რატო და თუ არ მოხდა რეაგირება, ეს რა თქმა უნდა ჩემს კომპეტენციას აღემატება, მაგრამ ნომერი არის სამართალდამცავი ორგანოების, ამ შემთხვევაში პატრულის ცხელი ხაზის ნომერიც არის, ზეპირად რა თქმა უნდა არ მახსოვს სამწუხარო ცხელი ხაზის ნომერი, მაგრამ პატრულშიც დავალდებულია რომ მოახდინოს შესაბამისი რეაგირება, ნუ სპენელის გულისგებილის იყო რომ არ მოხდა რეაგირება, ნუ კიდევ ერთხელ ვიტყვან ფაქტს, რა თქმა უნდა ვერ გამოგეთებ განმარტებას, რადგან სახალხო დამცველის ოფისი შეუძლია თავი ვალდებულება არის რეაგირების და დარწმუნებული ვარ სამართალდამცავი ორგანოები ახდენენ და მოახდენენ რეაგირებას. ასევე არის ხელი ხაზის ნომერიც, არ ვიცი ლეკას თუ ახსოვს ზეპირად, მაგრამ რა თქმა უნდა ანუ დავამატებ თუ შეიძლება რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით მოქმედებს უფას 24 საათიანი ცხელი ხაზი ოჯახის ძალადობის მსხვერპლთა დასახმარებლად, რომელიც თავის დროზე შეიქმნა გარეთქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით და ახლა სახელმწიფო ფონდის, ანუ ჯანდაცვის სამინისტროში არსებული დეფინიციის სახელმწიფო ფონდის ბაზაზე ფუნქციონირებს. ნომერი არის 116006. ნებისმიერ პირს შეუძლია დარეკოს და მოახსენოს თავისი ამ პრობლემის შესახებ და ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ კონფიდენციალობა ამ შემთხვევაში იქნება დაცული. ნუ შეგვიძლია გავიმეოროთ ეს ტელეფონის ნომერი 116006. ძალიან დიდი მადლობა, რომ პასუხეთ ქალბატონს. პატრულის ასევე მოახდენს რეაგირებას გარდა ამ ცხელი ხაზის ნომერისა, ანუ შეგიძლია თვითმხმარებლად უნებრივია პატრულის ნომერთან. ასევე შემაკავებელ ორდერთან დაკავშირებით თუ შესაძლებელი არის დავამატებთ. რა თქმა უნდა.
რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი მოიცავდა არა მხოლოდ სტამბოლის კონვენციის დებულებებიდან გამომდინარე ცვლილებების შემუშავებას, არამედ როგორც ზურამაც აღნიშნა, უკვე სწორედ პრაქტიკიდან გამომდინარე პრობლემების და ხარვეზების აღმოფხვრის კუთხით მიმდინარეობდა მუშაობა და სწორედ შემაკავებელი ორდერის გამოცემის პროცედურის გამარტივება გახდა ერთ-ერთი, რათა უფრო ეფექტიანი მკისიერი მოხდეს რეაგირება, რადგან მოგახსენებათ, რომ თავად აი ამ პრობლემის ქალთა ძალადობის ოჯახის ძალადობის ხასიათიდან გამომდინარე ყოველ წუთს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სწორედ ოპერატიულ რეაგირებას შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობა კონდეს და ძალიან მნიშვნელოვანი არ შეგაწყნეთ თავს თქვა მთელი პრაქტიკული პრობლემებით რაც არსებობდა თქვა იმით რომ შემდგომში სავალდებულო იყო რომ სასამართლოს დაიმტკიცებინა შემაკავებელი ორდერი და აქ აღნიშნავ ასევე ერთ მნიშვნელოვან დეტალს რომ თუ დღეს მოქმედი კანონმდებლობის თქვა შემაკავებელი ორდერი შეიძლება გამოიცეს ერთ თვემდე ვადით უკვე როდესაც ცვლილებების შევა ძალაში კონკრეტული ვადა ერთი თვე იქნება განსაზღვრული ანუ ნებისმიერ შემთხვევაში შემაკავებელი ორდერი გამოცემული იქნება ერთი თვის ვადით რაც ასევე ხელშეუწყობს პოლიციელთა მუშაობას, ანუ ისინი კონცენტრირებული იქნებიან მხოლოდ იმაზე, გამოსცენ არ გამოსცენ შემოკავებელი ორდერი, არამედ ვადის განსაზღვრაზე უკვე აღარ იქნება ფიქრი და ერთი თვე ყველა შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან თქვა თუ სხვაებს უნდა კონდეს ის დრო, რომ შემოკავებელი ორდერი თქვა ვადის გასვლის შემდეგ, მოქმედების ამოწურვის შემდეგ თქვა დამცავ ორდერზე მიმართოს სასამართლოს. ძალიან დიდი მადლობა განმარტებისთვის. თქვენ უშუალოდ ამ საკითხზე ხომ არ გსურთ? სხვა ცვლილებებზე. დიახ, სხვა ცვლილებებზე განმარტოთ, დიახ. ასევე ვახსენებ მნიშვნელოვან ცვლილებებს, რაც შევიდა სისხლის სამართლის კოდექსში. ალბათ ერთ-ერთი სხვა ცვლილებებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები ზუსტად სისხლის სამართლის კოდექსში შევიტანეთ, შეგვაქვს. სამ ცნებას გამოვყოფ, 4-ს უფრო სწორად. ეს არის იძულებითი სტერილიზაცია. ეს არის ქალთა გენიტალების ასახიჩრება, ადევნების ცნების შემოტანა და ასევე ოჯახის წევრის განმარტება, ვინდლებ ოჯახის წევრად, ეს არ ამხოლოს სისხლის კოდექსში პრინციპში შეიძლება მის გამოშიც შედის ცვლილებები. მოკლედ დაახასიათებ თითოეულ მათგანს, თუმცა შეგვიძლია რომ უფრო დეტალებშიც შევიდეთ. დავიწყებ ოჯახის წევრის განმარტებით, ანუ გავაფართოვეთ ოჯახის წევრის ცნება, რაც არის ასე მნიშვნელოვანი ზუსტად პრაქტიკაში არსებული და გამოვლენილი პრობლემებიდან გამომდინარეც, რადგან ხშირ შემთხვევაში სამწუხარო სამართალდამცავი ორგანოები მოკლებული იყვნენ უფლებამოსილებას, რომ შეიძლება მის რეაგირება მოეხდინათ. უგულისხმობ შემდეგს, რომ ჩვენი განმარტების თანახმად ოჯახის წევრში მოიაზრება არა მხოლოდ თქვა შვილი, დედა, მამა, ბაბუ, აბებია, მეუღლე, ანუ ის პირები, რაც უკვე გვაქვს ოჯახის კანონში, არამედ ფართოვდება ცნება და მოცული იქნება არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირებიც და მათი ოჯახის წევრებიც. მოიხსენებათ ხშირად პრაქტიკაში სიმყარე ზუსტად ურთიერთობის არის გამოყენებული არა მხოლოდ რეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფით, არამედ მათ შორის არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი ცხოვრების შედეგადაც და ძალადობა ასევე თანაბრად ყოველ შემთხვევაში ითქოს არის აქტუალური, ანუ რისკ ფაქტორის კუთხით აქტუალურს გულისხმობ, როგორც თქვა რეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფირებთან მიერთებაში, ასევე არარეგისტრირებულთან. თუმცა რადგან კანონი მექანიზმი არ იყო ამ შემთხვევაში, ის რომ ოჯახში ძალადობით ვერ გადიოდა ეს მუხლი, ანუ არ კვალიფიცირდებოდა ოჯახში ძალადობას, რადგან ჩანაწერი არ არსებობდა და მოგესალმებით თუ კანონი ამის უფლებამოსილებას არ გვაძლევს, ხელები შეკრული აქვს შემდეგ სამართალდამცავ ორგანოსაც ოჯახში ძალადობის კუთხით. რა თქმა უნდა, არ გულისხმობ, რომ თუ თქვა იქ სხვა ჯანმრთელობის დაზიანება იყო, სხვა ძალადობის ფაქტორი, ანუ სხვა მუხლები რა თქმა უნდა მოქმედებდა და შეიძლებოდა გავრცელებულიყო, მაგრამ ოჯახში ძალადობა, რაც ჩვენთვის ამ შემთხვევაში და ჩვენი გადაცემისთვის არის მნიშვნელოვანი და ჩვენი ცვლილებებისთვის, აი ამაზე რეაგირებას იყო მოკლებული სამართალდამცავი ორგანო, რაც არ არის სწორი ალბათ ამით ახმები და რაც მნიშვნელოვანია, რომ ეს ბერკეტი ჩვენ შემოგვაქვს და ზუსტად ამას დაიცავს და განაპირობებს ოჯახის ცნება და ოჯახის პირი ცნების გაფართოება. მნიშვნელოვანი ასპექტი ასევე არის, უნდა აღნიშნოთ ქალთა გენიტალიების დასახიჩრება. ბოლო დროს ტელევიზიითაც მსმენელებს და მაყურებლებს აქვთ ბუნებრივია ინფორმაცია განვითარებულმა სამწუხარო მოვლენებმა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. განაპირობა ის, რომ ეს ბოლო ცვლილებაა ჩვენას საკანონმდებლო ჩვენს პროექტს და ბაკეტს დავამატეთ. პირველ ვერსიაში ეს არ იყო, ანუ 2014 წელს როდესაც შევიმუშავეთ, სულ ახალი ცვლილებაა ჩვენს მიერ დამატებული. ანუ მანამდე ინფორმაციაც არ არსებობდა, ხომ? მანამდე ფაქტურას შედიახ ბუნებრივია, ანუ ეს მწვავედ და საზოგადოებისთვის ინფორმირება და ჩვენამდე ამ საკითხის მოდანა ბოლო მომენტებიდან გამომდინარე მოხდა. ინფორმაციაც არ იყო შესაბამისად.
და ამიტომაც არც დამდგარა დღის ეს რიგში ესე მწვავედ ამ საკითხის დარეგულირება, გვაჩვენა სამწუხარო რეალობა მამის აუცილებლობა, უნებრივია ვიხელმძღვანელთა ამით და ასევე იუსტიციის მინისტრის ინიციატივით დაემატა შესაბამისი მუხლი. სტამბულის კონვენცია ითვალისწინებს ასევე ამ მუხლს, ან სახელმწიფო და პრაქტიკაც გარკვეულ წილად ფაქტიურად გააჩნია სახელმწიფოებს, რა თქმა უნდა, მათი პრობლემებიდან გამომდინარე, არეგულირებს ამ საკითხს და ჩვენც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აუცილებელია ამ საკითხის ცალკე მუხლად და ცალკე საკითხად დარეგულირება, მარტივად რო ვთქვა, თქვა სამეცნიერო გასაგებად, რაც ნიშნავს იმას, რომ ქალთა გენიტალების დასახიჩრება არა აქვს ეს მნიშვნელობა და ამის გამამართლებელი საფუძველი არ იქნება ეს რიტუალური, რელიგიური ან თუ ნებისმიერი სხვა საფუძვლით ტარდება, ეს რა თქმა უნდა არ არის გამართლება, ანუ მიუხედავად იმისა რა მოტივით ხდება ეს და რა საფუძვლით, ყველა შემთხვევაში ეს იქნება დასჯადი ქმედება, ჩაითვლება დანაშაულად, ჩაითვლება დანაშაულად და უფრო მეტიც, თავისუფლების აღკვეთაც კი გვაქვს გათვალისწინებული ჩვენ სასჯელის სახით, ანუ სასჯელი შეიძლება სხვადასხვა იყოს, არ არის აუცილებელი თავისუფლების აღკვეთა, თუმცა ქალთა გენიტალების დასახიჭრებას და მიმართებაში 2-დან 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთასაც კი ვითვალისწინებთ ამ გამომდინარე საშიშროებიდან, რადგან ქალი შეიძლება ითქოს ნადგურდება მსგავსი ქმედებით, ეს არ არის მხოლოდ ჯანმრთელობის წინამძღვრული დანაშაული, უფრო ფართო მასშტაბზეც კი შეიძლება გავიდეს ადამიანის არსებობასაც და მის შინაგან ყოფასაც კი უდგას კითხვის ნიშანი. ასევე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც უნდა აღვნიშნო, არის იძულებითი სტერილიზაცია, არამხოლოდ ქალის, არამედ კაცისაც. იძულებითი სტერილიზაციის განხორციელება ასევე სტამბულის კონვენციიდან გამომდინარე ვიხელმძღვანელით და არის დასჯადი ქმედება, ანუ ნებისმიერი ისეთი ოპერაციის ჩატარება, რომელიც მიზნად ისახავს იძულებითი სტერილიზაციას, აქ გადაუდებელ, ანუ აუცილებლობას მედიცინის და ჯანმრთელობის დარაცხვა. ექიმთან შეთანხმებით ხდება ამას, რა თქმა უნდა, არ გულისხმობთ. იძულებითი სტერილიზაცია იწვევს ასევე სისხლის დასჯადი ქმედება ხდება სისხლის სამართლის კოდექსით და ასევე ითვალისწინებს დაავადების აღკვეთას 2-დან 4 წლამდე ვადით. და ბოლოს ამ მიმართულებით აღნიშნავ ასევე ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებას, საზოგადოების შეიძლება ითქვას, რომ ინტერესი მიმართულია ამ ხრივში ძალიან დიდი დოზით, ბოლო დროს სხვადასხვა გადაცემებმა ეს ხატყო, საქმე ეხება ადევნებას. ეს არის ახალი ცნება, ისევე როგორც პრინციპში ცინაური, რაც ვახსენე, ასევე ადევნება არის ახალი ცნება, საერთო ჩვენი სამართლებრივი სივრცე არამხოლოდ სისხლის კონდექსი, არამედ ნებისმიერი ნორმატიული აქტი ამას არ იცნობს. პირველად ხდება ჩვენს სამართლებრივ ისტორიაში, შეიძლება ითქვას, მსგავსი ცნების შემოტანა, რო ახსნა მაყურებლის ფენელისთვის გასაგებენაზე, რას ნიშნავს ეს ადევნება, ეს ასე გულისხმობს, რომ იცოდეს ახლა მსმენელმა რა იგულისხმება ადევნებაში. დიახ, ეს ასევე არის სტამბულის კონვენციით ნაკარნახები, ასევე გავეცანი სახელმწიფოთა პრაქტიკასაც ამ კუთხით. ადევნება ეს გულისხმობს პირის, так პირს ვამბობ, ეს ეს მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნოთ, არ არის მხოლოდ ქალი აქ დასული სიკეთე, არამედ შეიძლება იყოს ასე მამაკაციც, ისევ სქესის და ასაკის მიუხედავად. ნებისმიერი პირის მიმართ განხორციელებული არაკანონიერი თვალთვალი ან ნებისმიერი არასასურველი კომუნიკაცია, იქნება ეს სატელეფონო, ინტერნეტით თუ ნებისმიერი სხვა გზით. ოღონდ თავარია, რომ მსგავსმა ქმედებამ ამ პირში უნდა გამოიწვიოს ან საფუძვლიანი შიში, ან ფსიქიკური ტანჯვა. ანუ საქმე ეხება არა ნებისმიერი სახის, ესე რომ ვთქვათ, ადევნებას და ნებისმიერი სახის თვალთვალს ან კომუნიკაციას, არამედ მხოლოდ ისეც. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებამ არ იფიქროს, რომ უბრალო ადევნება თუ შეიძლება ბჭყალებში ისეთ რომ გამოიყენოთ და რაღაც გასი ქმედება იქნება, ყველაფერი იქნება დასჯადი, არამედ მხოლოდ ისეთი, რადგან სისხლის სამართალთან გვაქვს შეხება და შეიძლება მისი სხვა არი აუცილებელია. მაპატიეთ, სულაც უნდა გკითხოთ, აი როგორ გაიზომება ეს? აი დიახ, მაგას გეტყვით, აი დაავსვით, რომ ჩვენს მენელიც ყავს შემდეგ, ბატონო, რომელიც იწვევს პირში შიშს ან ფსიქიკურ ტანჯვას, ეს ორი ელემენტი არის აუცილებელი, ან ტანჯვას ან შიშს უნდა იწოდეს და ასევე მნიშვნელოვანი ელემენტია, რომ უნდა ქმნიდეს აუცილებლობას, რომ ამ პირმა, ამ მსხვერპლმა ცხოვრების წესი მნიშვნელოვნად შეცვალოს. რა იგულისხმება მნიშვნელოვან შეცვლაში და როგორ გაიზომება, თქვენი კითხვა რომ გავაერთიანოთ. ეს ინდივიდუალურ შემთხვევაში უნდა იმსჯელოს ბუნებრივია სამართალდამცავმა ორგანომ და ასევე საბოლოო ჯამში სასამართლომ, რომელიც აღასრულებს. ისეთი რაღაცაა, შეიძლება ერთში გამოიწვიოს შიში, მეორეში ნაკლებად. მესმის, თუ ეს არის ობიექტური მოცემულობა, უნდა იმსჯელოს სასამართლომ, რადგან მართ საჯულებას ბუნებრივია სასამართლო აღასრულებს საქმის კონკრეტული გარემოებებიდან გამომდინარე. ეს უნდა იმსჯელოს სასამართლომ, ეს შეფასებითი ცნებაა, მაგრამ ობიექტურად დადგენადია კონკრეტულ შემთხვევაში ექსპერტის და
გასკვნის სხვადასხვა მოწმეების ანუ სისხლის სამართლის პროცესის მტკიცებულებებიდან გამომდინარე და საბოლოო ჯამში სასამართლოს გადაწყვეტილებით და მნიშვნელოვანია რომ შიშთან და ტანჯოსთან ერთად ან შიშთან ან ტანჯოსთან ერთად უბრალოდ აქ ალტერნატივაა და აკუმულაციური ელემენტი მნიშვნელოვანია რომ აი ცხოვრების წესი ამასაც ერთი ზემოდებით გავშლის ცხოვრების წესის მნიშვნელოვანი შეცვლის აუცილებლობა ან შეცვლა გამოიწვიოს ეს შეიძლება იყოს კონკრეტულ შემთხვევაში იგივე სტამბულის კონვენციის განმარტებითი ბარათი რომ ნახოთ ან სხვა სახელმწიფოთა პრაქტიკა მაგალითად საცხოვრებლის ადგილის შეცვლა ანუ ადამიანს იმდენად ეშინია და იმდენად ტანჯვა მიადგა მას თქვა სხვა ადამიანის ადევნების მიერ რომ ის იცვლის საცხოვრებელ ადგილს ან არამხოლოდ საცხოვრებელ ადგილს არამედ საცხოვრებელ ადგილს არ იცვლის მაგრამ იცვლის ტელეფონს იცვლის ტელეფონის ნომერს იცვლის სამარშრუტო გზას ან თუ დღეს ერთი მიმართულებით დადის თქვა სახლიდან სამსახურამდე ხოლმე სხვა მიმართულებით მიდის ანუ ცხოვრების წესი მას მნიშვნელოვნად ეცვლება იმ ობიექტური განამოვნებიდან გამომდინარე, რასაც ქვია პირის თვალთვალი და გადაკიდება და იმ ფაქტორიდან გამომდინარე, რომ ადამიანში ეს გამოიწვია, ამ გამოიწვია შიში და მისი ტანჯვა. თუ ეს მოცემულობა გვაქვს ახეზე, ისე გავიმეორებ, რომ ეს ინდივიდუალურ შემთხვევაში შეფასება ემსახურება შეფასების საგანია და მტკიცებულების და ეს დუნებრივი მოცემულობა და აქ არაფერი ცუდი არ არის პირიქით. საბოლოო სასამართლო თუ ამას განსაზღვრავს, უკვე ძინამო დღეს მოქმედი ნორმებისგან განსხვავებით ამ ცნობების თანახმად იქნება შესაბამისი რეაგირება შესაძლებელი. დღეს ამართა დამცავები ამას მოკლებულნი არიან. ანუ თუ ადამიანს ძალადობის შედეგად რამე ამ ფიზიკური ჯანმრთელობის ზიანი არ მიადგება, მან ამ სამართლო დამცავი ორგანო ხელფეხი უნდა ვერაფერს ვერაგეთებს, რადგან სისხლის სამართლის კოდექსი ამას უბრალოდ არ იცნობს და დღეს მოცემულობამდე. ამიტომ უკვე ამის შესაძლებლობა იქნება და უფრო მეტიც ის იქნება დასჯადი მათ შორის თავისუფლების აკვეთიდან 2 წლამდე ვთით. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რომ თქვენს განმარტოთ ეს საკითხები, ალბათ გექნებათ თქვენ სათქმელი, მაგრამ მოდით ჯერ მსმენელს მოვუსმინოთ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მე მაინტერესებს ადრესს ახლა ამ ბატონმა ესაუბრა აი გოგონების რაღაც ორგანოების დაზიანებას და გენიტალიების და ხო, ისეთ რა არის, აი ეს გარდა იმისა, რომ ესე იგი თვითონ ის სექტა რაც შემოვიდა, ეს ხო ბოლოს ხდება, არა? არ უნდა გამოიძიოს სახელმწიფომ და ეს სექტა არ უნდა იყოს აკრძალული. ხო, არ შეიძლება ყველას კარი გაუღო, კი ბატონო, ვართ ტოლერანტები, მაგრამ აი ამის დაშვება როგორ შეიძლება? ეს უნდა იყოს დაჯადი. ეს სექტა აქედან უნდა ამოიძიოს, რა სხვანაირად არაფერი არ გამოვა. როგორ არ არის დასაჭელი ესა? ეს არის თქვენი შეკითხვა, ქალბატონო, კეთილი. შეგვიძლია უპასუხოთ ქალბატონს, ლიგა. კი. ან თქვენ მოდით დავიწყოთ. ანუ გავაგრძელებთ, რასაც ზურა ამბობდა, რომ წელი ქალთა გენიტალიების ასახიჩრება, ამის ასახვა სისხლის სამართლის კოდექსში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასეთი ნორმა არ არსებობდა. და თქვა თავის დროზე, როდესაც მიმდინარეობდა ცვლილებების პირველი ტალღის შემუშავება, მაშინ გაეროს ქალთა ორგანიზაციის პოზიცია იყო, რომ თუნდაც პრევენციული მიზნით ეს ნორმა აუცილებლად შესულიყო კოდექსში, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ გამოვლენილი არ იყო საქართველოში ამგვარი პრაქტიკა, რა თქვა, მიზანშეწონილად არ იქნა ჩათვლილი, მაგრამ ახლა, როდესაც ცოტა ხნის წინ გამოვიდა, რომ საქართველოშიც არის ასეთი პრაქტიკა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ მყისიერად მოახდინა ფაქტიურად ამაზე რეაგირება და ასახა აი ამ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტში სწორედ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა ქალთა გენიტალიების დასახიჩრებასთან დაკავშირებით. და ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის რა თქმა უნდა ქალთა მიმართ ძალადობის ძალიან ძიმე ფორმა, ეს არის ადამიანის უფლებების ძალიან უხეში დარღვევა და ამას შეიძლება მოყვეს, როგორც აღინიშნა, ძალიან მძიმე შედეგი, გარდა იმ ფიზიკური და ფსიქიკური ზიანისა, რაც შეიძლება ადამიანს მიადგეს, ასევე მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ადგება ძალიან ადგება სერიოზული საფრთხის ქვეშ და შეიძლება სიკვდილითაც დასრულდეს. ამ თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც თქვა, სხვა მუხლებთან დაკავშირებით, ასევე ამ მუხთან, რომ საზოგადოების ცნობიერება იქნას ამაღლებული. ანუ რომ ხალხმა გაიგოს, რომ ეს არის დასჯადი და რა უარყოფითი შედეგების და სავალალო შედეგების მოტანა შეუძლია. კეთილი. განაგცოთ ზურა. კიდევ სხვა ცვლილებების შესახებ, ან თუ გნებავთ კომენტარი გააკეთოთ ჩვენი მსმენელი შეკითხვაზე. მსმენელზე დიახ, გავაკეთებ კომენტარს. ნებისმიერი ქმედება მე ისე
თავშეიკავე ფუნებრივია კონკრეტულ ფაქტის განხილვისგან გამომდინარე ჩემი კომპეტენციიდან ამ შემთხვევაში უსწრის ამისოს წარმოადგენდა რა თქმა უნდა კონკრეტულ საქმის გამოძიების უფლებამოსილება შინაგან საქმეთა სამინისტროს ან პროკურატურის ორგანოებს გააჩნიათ და დარწმუნებულდივა რომ ისინი ამ კუთხით მოქმედებენ და უფრო აქტიურადაც განაგრძობენ მუშაობას უკვე ამცილებების თანახმად ეს მსგავსი ფაქტი ჩვენი კანონმდებლობით დღესაც დასჯადია ასევე ლიკამ რა ნაწილიც აღწერა რომ ჩვენ პირველ პროექტში არ ქონდა გათვალისწინებული და ეს კავშირშია პრინციპში მაყურებლის კითხვათაც იმ ჯერილში რომ დღეს რა ხდება და თუ უნდა მოხდეს გამოძიება პირველ პროექტში ჩვენ არ ქონდა გათვალისწინებული ზუსტად და ასევე იმ მარტივიზიდან გამომდინარე რომ სისხლის ამართვის კოდექსში გვაქვს ჩვენ სათანადო მუხლები რომელიც ითვალისწინებს ჯანმრთელობის დაზიანებისთვის თავისუფლების აღკვეთას და შესაბამის პასუხისგებლობას მათ შორის მსგავსი ქმედებაც ბუნებრივია უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობის დაზიანებად მოიაზრება და თუ რომ წავე შემდეგი დადგა სათანადო მუხლებიც არის სისხლის ამართვის კოდექსში ანუ იმის გამინდა რომ დღესაც ეს ქმედება დასჯადია ქალთა გენიტალების ასახიჩრებას ითვალისწინებს ჩვენი განმდებლობა ამის დასჯადებას და მაყურებლის კითხვის იმ ნაწილსაც რომ არ უნდა დაისაჯოს გავსი ქმედება ბუნებრივია უნდა დაისაჯოს და შესაბამისი რეაგირება უნდა მოხდეს და თუ აქამდე არ მოხდა ამ რა მოხდა ინფორმაცია დარწმუნებული ვარ ეს მიმდინარე პროცესია და იქნება ყველაფერი კანონის თანახმად რაც შეეხება ჩვენს მიერ ამ შემოტანილი მუხლის აუცილებლობას ანუ ცალკე მუხლა და რატო გამოვიტანეთ ზუსტად განაპირობა იმან რაც ბოლო დროს განვითარდა მოვლენები ანუ სისხლის სამართლის კოდექსი საკანონმდებლოსთან ერთად პოლიტიკის დოკუმენტსაც წარმოადგენს ანუ ის კონკრეტული პრობლემები რაც სახელმწიფოში არსებობს შეიძლება ამის ცალკე გამოტანა მოხდეს და ხაზი გაისვას ანუ შეიძლება რაღაც ნაწილად ამას არეგულირებ ერთიან სიფრთხეში საკანონმდებლო ჯარჯოში თუმცა საჭიროა რომ რაღაც პრობლემიდან გამომდინარე კონკრეტულ საკითხს ხაზი გაუსვას და ჩვენ გვაქვს მსგავსი მუხლები ეს არ არის პირველი და რადგან კონკრეტული პრობლემა მწვავე დგა სახელმწიფოში ამიტომ გახდა აუცილებლობა ამის ცალკე გამოტანის ცალკე მუხლის ან ცალკე რეგულაციის გაჩენის და ცალკე შესაბამისი სასჯელის განსაზღვრის ზუსტად რაც იუსტიციის მინისტრის ინიციატივით საბოლოოდ უკვე ვაქციეთ კანონპროექტად. მე განაგრძობ მაშინ სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც ორ საკითხს ვახსენებდი, ასევე რაც არის მნიშვნელოვანი, რომ აღვნიშნოთ თუ დრო ამის საშუალებას მოგცემს. პირველი ეს არის მასწავლებლების ვალდებულება. გულისხმობ შემდეგს, თუ საქმე გვექნება მსხვერპლთან, ძალადობის მსხვერპლთან, თუ დღეს მასწავლებელს აქვს უფლებამოსილება, ანუ ეს მისი გადასაწყვეტია, მისი დისკრეცია შეატყობინებს თუ არა ამის შესახებ სამართალდამცავ ორგანოებს, ჩვენი ცნობების თანახმად ეს მისი უფლებამოსილება გარდაიქცევა უკვე ვალდებულებად. ანუ მასწავლებელი იქნება ვალდებული, რომ ამის შესახებ შეატყობინოს სამართალდამცავ ორგანოებს და თუ არ შეატყობინა, ბუნებრივია ეს დაითვლება კანონის დარღვევად. რატომ შეიძლება გაჩნდეს კითხვა? ამას აქვს, რა თქმა უნდა, პრევენციის ფაქტორი და ამას აქვს არამხოლოდ პრევენციის, არამედ ანაჭალდა ბძოლის თავისი შემოგებელი ბერკედი გააჩნია. ამიტომ არისტოტელესთან თქვა, მე უფრო პირიქით მიჩნდება შეკითხვა აქამდე რატომ არისო ეს? დიახ, არისტოტელეს ნათქვამია, თუ არ ვწდები, რომ ადამიანს უნდა უთხრათ, რა არის მისი უფლება იმისთვის, რომ გარმოვახდინოთ მის უფლების დაცვა. ნუ პირველში ადამიანს უნდა იცოდეს, რა არის, რა თქმა უნდა, უფლება. ამიტომ ჩვენ უფლება ამ შემთხვევაში დაცვის პირის დავამატეთ ვალდებულება ამ შემთხვევაში იმ პირის, ვინც უნდა განახორციელოს ეს დაცვა სახელმწიფოსთან ერთად, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ვალდებულება რჩება და განსაზღვრელია, მაგრამ მასწავლებელსაც ამ შემთხვევაში განუსაზღვრეთ ეს თავისი წილი ვალდებულება და ასევე მადლობა განათლების სამინისტროს, რომელიც ამას ინიციატივას ერთხმად დაეთანხმა და რა თქმა უნდა, მათი ჩართულობითაც მოხდა ამ საკანონმდებლო ნორმის შემუშავება. და შემდეგი ცვლილება, რაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ, ეს კავშირშია პრინციპში ან მეტნაკლებად დაკავშირებულია თუ ერთ პროფესიულ მიმართებას გულისხმობ, ანუ აქ მასწავლებელს ვაუდებულებთ. მეორე მხრივ არსებობს პროფესიული კომპეტენციალური ცნება, მოგეხსენებათ, გულისხმობ მაგალითად ადვოკატს აქვს უფლება რომ მან არ გაამჟღავნოს თავისი იმ ინფორმაციის შესახებ, რასაც პროფესიულად გაანდეს, ასევე მაგალითად ექიმს. სხვებთან მიმართებაში ჩვენ ვაკეთებთ დაალდობის სხვებს გულისხმობ, ანუ ჩვენი კანონპროექტიდან გამომდინარე, ასევე მნიშვნელოვან და საინტერესო დათქმას, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუ ექიმი იქნება ეს თუ ადვოკატი განაცხადებს სხვებლის მიერ მასთვის გამისთვის განდობილი ინფორმაციის შესახებ, ანუ რა ადამიანი არის დაალდობის სხვებლი, ეს არ შეიძლება მისი ამ პროფესიული კონფიდენციალობის დარღვევად. ანუ ეს არ არის სავალდებულო მისთვის, განსხვავებით იგივე მასწავლებლისგან მაგალითად, თუმცა მას ამის უფლებამოსილება მიენიჭა ამ ცვლილებებით, ეს არ ქონდა, არ აქვს დღეს, რადგან ჯერ ცვლილებები ძალაში არ შესულა, როგორც მოგახსენეთ, ამიტომ აწმოდროში გამოვიყენებ, ჯერ არ აქვს ეს უფლებამოსილება, მაგრამ ამ ცვლილებებით ექნება
და შეტყობინების თანახმად ის არ ჩაითვლება, რომ არღვევს მის პროფესიულ ვალდებულებას, უფლებამოსილებას და კონფიდენციალურობას. ესეც ამოსავალი წერტილი და მიზანი არის ის, რომ მოახდინოს შემაკავებელი ეფექტი, პრევენციის ეფექტი და ბრძოლასთან მიმართებაში ასევე იყოს მნიშვნელოვანი ფაქტორი. ძალიან დიდი მადლობა. ასევე ალბათ საინტერესო იქნება ძალიან მოკლედ რომ გვითხრათ პროცედურულ საკითხებზეც, ხომ? რამდენ ხანში შეიძლება მიჰქონდეს უკვე საქართველოს მიღებული ეს ცვლილებები კანონში, ჩვენს მენელი ყავს და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, იმედია მოვასწრებთ ამაზე საუბარსაც. ძალიან მინდა რომ ამაზე ისაუბროთ. აი ამ ცვლილებების პარალელურად ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ინფორმირებულობის და ცნობიერების კიდევ უფრო გაზრდა და ამაღლება, ხომ? რაზეც თქვენც საუბრობდით გადაცემის მსვლელობისას. და ალბათ ვილაპარაკებთ იმაზეც, აი რასაკეთებს შეიძლება უშუალო თქვენი ორგანიზაცია ამისთვის, იმიტომ რომ მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებები თუ საზოგადოების ცნობიერება არ გაიზარდა და დამოკიდებულება იგივე ძალადობის მიმართ საზოგადოებაში პროტესტი თუ არ გაიზარდა, მე მგონი ისეთი შედეგიანი არ იქნება. მოდით მოვუსმინოთ მსმენელს. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენ ვიცანეთ რომ თქვენმა სტუმარმა რომ ესე იგი როცა ქალთა დასახიჩრებებია 2-დან 4 ეს პატარა წელია, ცოტა ისეთი წელი უნდა მიცოთ რომ იმან მეორეთ ვერ უნდა გაბედოს გაკეთება სხვა, იმიტომ რომ თუ კი ის მის იმას ხელყოფს ჯანმრთელობასაცო ასეო ისეო, მაშინ ეს რა წელია? მაგრამ ცოტა მერე კიდე რომ მოკლავენ, აი ლექტორი მოკლეს მაგალითად, რამდენი წელი მიუსაჯეს იმას ჩვენ არ ვიცით ხახმა. წელი უნდა იყოს ბევრი. საჭირო უნდა იყოს კაცი, მეორე თუ გაბედო სხვა. აი ესე უნდა იყოს. გმადლობთ. კეთილი, გმადლობთ პირიქით. დიახ, უპასუხებ მაყურებელს, მესმის მაყურებლის გულის გევილი. ზოგადად სასჯელების თემა უფრო ფართო თემაა, ხამოს ჩვენ ალბათ დროის სიმცირის გამო ვერ შევალთ სრულ საკითხში განხილვაში, იმიტომ რომ სასჯელის ერთიანი სისხლის სამართლის პოლიტიკა არამხოლოდ, ანუ არ უნდა იქნეს გაგებული მხოლოდ ეს მუხლი კონტექსტიდან ამოგლეჯილი, ესე ვთქვათ, არამედ ერთიანობაში არის განსახილველი სასჯელები. თუმცა მე აღარ მაყურებელს რომ უპასუხოთ, რომ მე აღარ წავსულვარ დეტალებში, მაგრამ რადგან კითხვა გაჩნდა, ეს 2-დან 4 წლამდე არის პირველი შემთხვევა, ანუ ამას ეწოდა პირველ ნაწილის შემთხვევაში. თუმცა თუ ამას სახეზე ახლავს დამამძიმებელი გარემოებები, მაგალითად ეს ხდება პირდაჯგუფის მიერ, ან უწევ მდგომარეობაში პირის მიმართ და ასე შემდეგ, მაშინ თავისუფლების აღკვეთა უკვე არის არა 2-დან 4 წლამდე, არამედ საერთოდ 4-დან 7 წლამდე და უფრო მეტიც. მაყურებელმა ახსენა თუ სწორად გავიგე, შეიძლება მსმენელმა დიახ თუ სწორად გავიგე, უფრო მძიმე შედეგიც კი შეიძლება მოყვეს და სიკვდილიცო. ამ შემთხვევაში ასევე ამუხლით ჩვენ ვიზუალიზებთ 8-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. ანუ არ არის მხოლოდ 2-დან 4 წლამდე, გააჩნია შედეგს, გააჩნია საშიშროებას, გააჩნია დამდგარ ზიანს და 11 წლამდეც კი შეიძლება ავიდეს თავისუფლების აღკვეთა. მე ასევე მოკლედ გიპასუხებ თქვენს კითხვაზე და შემდეგ ალბათ ლიკაც თავის მხრივ მოახსენებთ. პროცედურულად რა ხდება? პროცედურულად მთავრობამ დაამტკიცა საკანონმდებლო ცნობები, ახლა ჯერი პარლამენტზეა. ანუ იმისთვის რომ კანონად იქცეს, ის პარლამენტი უნდა მიიღოს. პარლამენტში არის როგორც საკომიტეტო, ასევე პლენარული განხილვები და მოსმენები. სამი მოსმენის შედეგად მიიღება კანონი სახელმწიფოში, პროცედურულად მათ შორის ბუნებრივია ეს პროექტებიც. ჩვენ პროექტში გვიწერია ყველაში, ყველა საკანონმდებლო ცნობაში 20-მდე კანონპროექტია, როგორც გითხარით, რომ 2017 წლის 1 მაისს უნდა შევიდეს ძალაში ჩვენი ვერსიით. და ჩვენი მიდგომით ეს პროექტები კანონი სრულ პაკეტზეა. სრულ პაკეტზე, დიახ, ეს კანონი შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ ამ მიდგომას თუ გაყვევით პარლამენტს 1 მაისამდე აქვს დრო იმისთვის, რომ კანონპროექტები ძალაში აქციოს და ჩვენ გვჯერა ამის, რომ ყველაფერი მოესწრება მანამ, რადგან პრინციპში მე მგონი საზოგადოების მზაობა და პოლიტიკური მზაობა მის ნათელია, პოლიტიკური და ასევე მე მგონი საზოგადოებისაც, და იმედი გვაქვს, რომ პარლამენტიცში არ გაჭიანურდება ეს საკითხი და ყველა სათანადო მოსმენის გავლის შემდეგ დაცრუს მოითხოვს ბუნებრივი და ეს ასევე დემოკრატიული და ბუნებრივი პროცესია, საბოლოოდ ის უკვე კანონად იქცება.
რაც შეეხება იმ ნაწილს საზოგადოების ნომერების ამოღებაზე, ასევე მოკლედ გეტყვით ამაზეც და დაგეთანხმებით ძალსახად, რომ ეს არის უნიშნულოვანესი, რომ მოხდინოთ საზოგადოების ნომერების ამაღლება და ზუსტად ის ნაწილი, რაც მოგახსენეთ, რომ მათ ვაცნობოთ რა არის მათი უფლება, რომ შემდეგ მოხდეს ამის რეალიზაცია და იმპლემენტაცია. ეს ნებისმიერ საცვლებას ეხება, ნებისმიერ რეფორმას, რასაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს. ჩვენ ყოველთვის გავს მიდგომას ვიღებთ, რომ ერთი საგანძო ცვლილებები და მეორე ფაზა და არანაკლებ და მე ვიტყოდი უფრო მნიშვნელოვანი მისი იმპლემენტაცია. მსგავს მიდგომა გვაქვს ბუნებრივი ამ კუთხითაც. მოკლედ მოგახსენეთ მე შესაძლოში იუსტიციის მინისტრმა ლიკამაც აღნიშნა. აი იუსტიციის მინისტრი ჩადიოდა უშუალოდ თავად სხვადასხვა რეგიონში. ამის მიზანი ზუსტად ის იყო, რაც არ დამთავრებულა და რასაც მოგაგრძელდება, მაგრამ უკვე ჩვენ ამაზე მუშაობთ ამის გამინდა, რომ ახდენით საზოგადოების ნომერების ამაღლებას, შესაბამისი ესე ვთქვათ მესეჯების გაჟღერებას ადამიანისთვის და ხალხისთვის. ეს იქნებოდა ქალეთუ ნებისმიერი ყველა, ვინცაც ოჯახის დაავადებისგან ვიცავთ იმის ცნობას, რომ რა ხდება, რა ცვლილებები შემოგვაქვს და შესაბამისად რატო მნიშვნელოვანი სამომავლოთ, ასევე მსგავსი ფაქტების შემთხვევაში მათი უფრო აქტიურობა სამართალდამცავი ორგანოებისთვის მიმართვა იმისთვის, რომ სახელმწიფომ უკვე მოახდინოს ამ ყველაფრის დაცვა, იმპლემენტაცია და დავიცვათ ადამიანის ძალადობისგან. ძალიან დიდი მადლობა და თქვენს გაცემას სრულდება, მაგრამ მინდა რომ გაეროს ქალთა ორგანიზაციის როლზე, აი სწორედ საზოგადოების დამოკიდებულების დამოკიდებულებაზე რომ თქვათ, ძალადობის მიმართ ცნობიერება როგორ უნდა ამამაღლოთ. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მუშაობის ერთ-ერთ მიმართულებას ასევე, რა თქმა უნდა, წარმოადგენს საზოგადოების ნობირების ამაღლება, რათ გაიზარდოს მიმართვიანობა და ამ თვალსაზრისით თქვათ, რაც კვლევები არის ჩატარებული გაეროს ორგანიზაციების მიერ, თუ გვაქვს დრო, თუ გნებავთ გეტყვით მონაცემს, ანუ საზოგადოების მიღება და ტოლერანტობა ამ კუთხით არის შემცირებული და უკვე 69% 2014 წელს მიიჩნევდა, რომ ოჯახის ძალადობა ის არის დანაშაული. გაეროს ქალთა ორგანიზაცია ეგევე სახელოვნებო წრების წარმომადგენლების, სპორტსმენების, ჩვენი რაგბისტების ჩართულობით, ასევე დოკუმენტური ფილმის იქნება თუ სპექტაკლის დაადგმის ხერხით, ასე ვთქვათ, ცდილობს რომ ამაღლოს საზოგადოების ცნობიერება ამ საკითხებთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, წარმატებები მინდა გისურვოთ. ჩვენ კვლავ დავუბრუნდებით ამ თემას, დავიმახსოვრებ რომ 1 მაისისთვის უკვე უნდა ამოქმედდეს ეს ცვლილებები და ეს კანონები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს მობრძანებისთვის. ჩვენ დღეს ვსაუბრობდით ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობაზე და საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტზე. ზურაბ სანიკიძე, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ლიკა სიდამონიძე, გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ანალიტიკოსი, იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. სტუდიაში მე იმერლიშვილი მუშაობდა. მომდევნო ხუთ შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. უფლება და თავისუფლება.